მოგესალმებით კომპანია Times ახალ მაღაზიაში ვთქვით ხობჯანდით. როდესაც ჩვენ მაღაზიას ვაკეთებდით, აუცილებელი იყო მაღაზიისათვის დამცავი ჟალუზის შეკვეთა და დამონტაჟება. ჩვენ გვაქვს ჩვენი სტანდარტები, ჩვენი მოთხოვნები, ამიტომ როდესაც რიგი დადგა რომ გაგვეგოთ რომელი კომპანია გამკეთებდა მომსახურებას, თავისთავად პირველ რიგში ვიფიქრეთ დიოზე, იმიტომ რომ დიო არის ტოპ კლასი და ყველა მიწის დიოს ხარისხის და მომსახურების შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ აღვნიშნო რომ ჩვენი დამცავი ჟალუზი რაც დიომ გაგვეკეთა, ეს არის არაუბრალოდ დამცავი ჟალუზი, არამედ ინტერიერის ნაწილი, რომელიც ძალიან სინქრონულად ჩარჩა ჩვენს მაღაზიაში. დიომ შემოგთავაზა ექსტრუდირებული ალუმინისგან დამზადებული ჟალუზი. ეს არის ჟალუზი სარკმელებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქონდეს სავაჭრო ობიექტში, იმიტომ რომ უშვებს შუქს და უშვებს ჰაერს. შეკვეთის აღების მომენტიდან დამუშავება, დამონტაჟება და შემდგომი მომსახურება ყველაფერი იყო ძალიან კარგი. ჩვენ თავად ვართ მომსახურების სფერო და ძალიან კარგად გვესმის თუ როგორ მნიშვნელოვანია რომ მოერგო შენს კლიენტს. სწორედ ეს გააკეთა დიო. და ასე აუცილებლად უნდა აღვნიშნო რომ ეს არ არის ერთჯერადი თანამშრომლობა, ჩვენ კვლავყოფილები დავრჩით თანამშრომლობით და კიდევ აუცილებლად ვითანამშრომლებთ. ჩვენ ვირჩევთ დიოს, რადგან დიო ამართებს მოლოდინს.